დღეს ჩვენ უნდა გავეცნოთ მცენარეებს და მათ ნაწილებს. ბუნებაში არსებობს სხვადასხვაგვარი მცენარეები. ესენია ხეები, ბუჩქები და ყვავილები. ისინი ერთმანეთისგან განსხვავდებიან. ზოგი ხე ძალიან მაღალი იზრდება. ბუჩქებს დეკორატიული მიზნებისთვის იყენებენ. ყვავილებიც სხვადასხვაგვარია: ბაღის, ქოთნის და მინდვრის. მაგრამ ყველა მცენარეს აქვს საერთო ნაწილები. ესენია: ფესვი, ღერო, ფოთოლი და ყვავილი. მცენარეების ფესვი განსხვავდება ერთმანეთისგან. ხის ფესვი მსხვილი და დატოტვილია. ბუჩქის ფესვს ფუნჯის ფორმა აქვს. ყვავილს კი შედარებით პატარა ფესვი აქვს. ასევე განსხვავდება ერთმანეთისგან მცენარის ღეროები. ხეს მსხვილი და მუქი ყავისფერი ღერო აქვს და მას ხის ტანს უწოდებენ. ყვავილს კი სუსტი, მწვანე ღერო აქვს. მცენარეებს განსხვავებული აქვთ ფოთლებიც ფერით, ფორმით და მოყვანილობით. დააკვირდი მცენარეს და აღწერე, რა ნაწილებისგან შედგება იგი.